ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. ჩამოვედი ბათუმში, უნდა გაგაცნოთ გალიფ ოз თურქი. მოგესალმებით, ბატონ გალიფ. მადლობა. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მე ვარ თქვენთან, სტუმრად და თქვენ ხართ ჩემ გადაცემაში სტუმრად. მოგესალმებით გია. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა. მადლობა რომ თქვენს გადაცემაში მონაწილეობის საშუალება მომეცით. როგორ ბრძანდებით? კარგად. კარგად. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ქართული იცით ხო ცოტა? ქართული პატარა. თითქმის ყველა მიცის ოღონდ კულვარებში, რომ თქვენ ეხმარებით ბევრ ფონდს. ეხმარებით ადამიანებს, ვისაც უჭირთ. ეხმარებით იმ ბავშვებს, ვისაც რთული დაავადებები აქვს. რაც შეეხება პანდემიასთან დაკავშირებით, თქვენ ძალიან დიდი თანხა გადარიცხეთ საქართველოს ჯანდაცვაში. მიუხედავად იმისა, რომ ევროპის რამოდენიმე ქვეყანაში, მაგალითად გერმანიაში, საბერძნეთში, ბულგარეთში გარკვეული ინვესტიციები მაქვს, შესაბამისად მქონდა ამ ქვეყნებთან შეხება. საქართველო განსაკუთრებით მშობლიური აღმოჩნდა ჩემთვის. თითქოს რაღაც შინაგანმა ხმამ მიკარნახა აქ ჩამოსულიყავი და ვფიქრობ, ეს არ მომხდარა შემთხვევით. ეს ბედისწერაა. თქვენი ქვეყნის კულტურამ, ისტორიამ, დემოკრატიის მაღალმა დონემ და ხალხთა შორის ურთიერთობამ ჩემზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. ამ ყველაფრის მიღების და გააზრების შემდეგ საკუთარ თავს გარკვეული პასუხისმგებლობა დავაკისრე. ძალიან დიდი სურვილი მაქვს მცირედი წვლილი მეც შევიტანო თქვენი ქვეყნის კეთილდღეობაში, მისი დიდი კულტურის პოპულარიზაციაში. პირველი, რაც საქართველოში ჩამოსვლისას გავაკეთე, თქვენს მაშინდელ პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაფუძნებულ იმ ფონდში გავწევრიანდი, რომელიც ლეიკემიით დაავადებული ბავშვების დახმარებას გულისხმობდა. ჩემთვის დიდი პატივია ამ ყველაფრის კეთება. მინდა გითხრათ, რომ ჩემს ქონებას, მათ შორის მანქანებს, შენობებს არასოდეს არ ვაზღვევ. ვაზღვევ მხოლოდ ამ მიმართულებას. მინდა შედეგი შეძლების და გვარად მაქსიმალური იყოს და ჩვენ ყველამ ერთად, რაც შეიძლება მეტი ადამიანის დახმარება შევძლოთ. როგორ მოგწონთ საქართველო? ძალიან ბევრ უცხოელს ვიცნობ, ვინც ჩამოდის საქართველოში და აღარ უნდა წასულა. ძალიან უყვართ საქართველო. რა მოგწონთ ყველაზე მეტად? პირველ რიგში ალბათ თქვენი ქვეყნის კულტურას გამოვყოფ. მე შავიზღვისპირეთში გავიზარდე. თურქეთში ჯერ კიდევ ახალგაზრდობისას უკვე მქონდა გარკვეული შეხება იქაურ მცხოვრებ ქართველებთან. მათ გარემოცვაში ვიზრდებოდი. ამიტომ კარგად ვიცნობ თქვენი ქვეყნის ისტორიას, რომელიც ყოველთვის მიყვარდა და მიზიდავდა. თქვენს კარგად მოგეხსენებათ ქართველების განსაკუთრებული სტუმართმოყვარეობის შესახებ. როგორ ღარიბ ოჯახშიც არ უნდა შეხვიდეთ, ისინი აუცილებლად გაგიშლიან სუფრას და მაგიდასთან მიგიპატიჟებენ. ჩემი და ყველა ინვესტორის მიზანი უნდა იყოს, რომ ეს სუფრა რაც შეიძლება მდიდარი და მრავალფეროვანი გავხადოთ. მერწმუნეთ, ძალიან გულწრფელი ვარ ახლა თქვენს წინაშე და ეს რეალურად არის ჩემი მიზანი. ამაყივა, რომ ახლა მეც ამ ძვირფასი ქვეყნის მოქალაქე ვარ. ძალიან მაინტერესებს, როგორი ბავშვობა გქონდათ. ქართულ რეალობას რომ შევადაროთ, წარმოიდგინეთ, რომ ხულოს რაიონში ვცხოვრობდი. გავიზარდე ღარიბ ოჯახში. თუ კარაქს და თაფს აღმოვაჩენდით, ის დღე ჩვენთვის ნამდვილად დღესასწაული იქნებოდა. მიუხედავად ამ ყველაფრისა, მე მაინც ძალიან ბედნიერი ბავშვი ვიყავი. სწორედ ამ პერიოდიდან მქონდა ოცნება, რომელიც შემდეგ მიზნად დავისახე. მქონოდა საშუალება სხვისთვის მიმეცა ფქვილი და კარაქი. ანუ ჩემი დღესასწაული გამეზიარებინა. მე როცა თქვენთან მოვედი, ჩვენ ვისაუბრეთ და მე დაგისვით ასეთი კითხვა. რა არის თქვენთვის უხერხული, რა თემას არ შევეხო და თქვენ ძალიან თამამად მითხარით, რომ მე ვარ გახსნილი ადამიანი, მკითხეთ რაც გინდათ. ესეთი თამამი ხართ? დიახ, მე საიდუმლო არ მაქვს. ძალიან ღია ადამიანი ვარ. სიმართლე გითხრათ, ჩემი ესთვისება ჩემს ირგვლივ ადამიანებს უკვირთ. შეიძლება კითხვის ნიშანსაც უჩენს. ფიქრობენ, რომ სწორედ ამ საჯაროობით შეიძლება რამეს ვმალავდე. სინამდვილეში ეს ჩემი ბუნებაა. უბრალოდ ასეთი ვარ. ხო და მეც ვისარგებლებ ამ ყველაფრით. მოდი დავიწყოთ თქვენი სხვა რაკურსით ჩვენება ჩემს მაყურებელთან და პირად კითხვებს დაგისვამთ. რამდენი წლის ხართ? სხვათა შორის, როცა საქართველოში პირველად ჩამოვედი, ყველას ვეუბნებოდი, რომ 38 წლის ვიყავი. სინამდვილეში კი 48 წლის ვიყავი. ახლა ვამბობ, რომ 42 წლის ვარ. სინამდვილეში კი 55 წლის ვარ. მართლა? დიახ და კიდევ 7 წელი ალბათ ისევ 42 წლის ვიქნები.
რა საინტერესოა, მე ვიმატებ ასაკს. რას ნიშნავს თქვენი აზრით? აი მე მაგალითად როცა ვიყავი 55-ის, ვამბობდი რომ 60-ის ვარ და კი მიუახლოვდი ახლა 60-ს. სინამდვილეში მიასაკს იმიტომ კი არ მალავ რომ მაწუხებს ან მაკომპლექსებს რამე. პირიქით, შინაგანად თავს ძალიან ახალგაზრდად და ენერგიულ ადამიანად გრძნობ. მინდა სხვებსაც იგივე მოვუწოდო. არ შეიძლება ადამიანები ნაადრევ ასაკში ფიქრობდნენ პენსიაზე. გულით ყოველთვის უნდა იყო ახალგაზრდა და არ გეზარებოდეს შრომა, უკეთესი მომავლის შესაქმნელად. მე მაგალითად 27 წლის რომ გავხდი, იქ გაიყინა. გულით 27 წლის ავარ. თქვენ რამდენი წლის ახართ? ისეთივე მღელვარება, ენერგია და შემართება მაქვს როგორც 18 წლის ასაკში. მე თქვენზე დიდი ყოფილვარ. ძალიან დიდი მადლობა. აუცილებლად უნდა გკითხოთ და გაგესაუბროთ იმ თემაზე, რა თქმა უნდა, თუ თქვენ თანახმა იქნებით, თქვენ და თქვენი შვილები. თუ არ ვწდები, გადაწყვეტილი გაქვთ, რომ ყავდეთ 105 შვილი. მართალია ეს ამბავი? დიახ, რა თქმა უნდა, შეიძლება ამ თემასაც შევეხოთ. ბავშვები, მათზე საუბარი, მათზე ზრუნვა ძალიან მიყვარს და ეს მხოლოდ ჩემს ბიოლოგიურ შვილებს არ ეხება. წლების წინ თურქეთში სახელმწიფო სოციალურ სამსახურთან ერთად უპატრონო ბავშვთა თავშესაფარი დავაარსე 0-დან 12 წლამდე. ბავშვების ცხოვრებას ამ თავშესაფარში მე ვუზრუნველყოფ. ყველა რელიგია გვასწავლის, რომ შვილები ადამიანის ყველაზე დიდი სიმდიდრეა. კეთილად გაზრდილი შვილები კი ჩვენი ცხოვრების ყველაზე დიდი საჩუქარია. რაც შეეხება 105 შვილს, ეს ცოტა გაბუქებულია. თუმცა ვადასტურებ, რომ ბევრი შვილის ყოლა ნამდვილად მინდა. ხომ არ ფიქრობთ, რაც თქვენ ბავშვობაში დაგაკლდათ, აი იმას აძლევთ ბავშვებს, რომ ეხმარებით? შესაძლებელია. თუმცა ერთი რამ მინდა გითხრათ. მიუხედავად იმისა, რომ ღარიბ ოჯახში გავიზარდე, ყოველთვის ბედნიერი ადამიანი ვიყავი. იმიტომ რომ არასოდეს არ მაკლდა სითბო. მყავდა ძალიან კარგი ოჯახი. ჩემი ამჟამინდელი სურვილიც ეს არის. მინდა რომ ბავშვებმა ოჯახის სითბო და სიყვარული იგრძნონ. ინფორმაცია მაქვს, რომ თქვენ ყავთ 14 შვილი, ასეა? არა, ეს არ არის სიმართლე. თუმცა მყავს 9 შვილი. ამათგან 8 უკვე გაიზარდა. ისინი დამოუკიდებელი ადამიანები არიან და ჩემს კომპანიას უძღვებიან. ჩემს მეუღლეს პირველი ქორწინებიდან 1 შვილი ჰყავდა, რომელიც ბუნებრივია საკუთარივით მივიღე. როცა მე და ჩემმა მეუღლემ ერთმანეთი გავიცანით, ორივემ გადავწყვიტეთ, რომ ბევრი შვილი უნდა გვყოლოდა. ამის შემდეგ ჩვენ მივმართეთ სუროგაციის გზას. ახლა 31 შვილი გვყავს. როგორ 31 31 შვილი ყავთ? ხო? საოცრება. აპირებთ კიდე? არ ვიცი. გამაცნობთ ხო მეუღლეს? ხო? შეიძლება ბავშვებიც ვნახო? აუცილებლად. ახლა სავარაუდოდ ბავშვების მზრუნველობით არის დაკავებული. ნებისმიერ დროს შეგიძლიათ მისი ნახვა. Olması tanıştırabiliriz. ბატონო გალიფ, რით ერთობით? Muşao. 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 მუშაო. Muşao. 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 მე უნდა წაგიყვანოთ გასართობად, გამომყვებით? მე დავდივარ რეგიონებში და აუცილებლად უნდა წაგიყვანოთ და გაჩვენებთ ისეთ ადგილებს, რომელიც თქვენ არ გინახავთ. არის ესეთი ადგილები? აუცილებლად თქვენთან ერთად დიდი სიამოვნებით ვიმოგზაურებ. მოვილაპარაკეთ. ბოლოს როდი ზიტირეთ? გუშინ. გამახსენდა ახლა ფილმი მდიდრებიც ტირიათ. რა მაგატირათ? Bir çok sevdiğim ჩემი ძალიან ახლო მეგობრის მეუღლის გარდაცვალების ამბავი გავიგე და ამეტირა. მისი ტკივილი მეტკინა. ağlamayı çok severim. გულშვილი ხართ საერთოდ? Ho. კი. Dalyan. მე გავიგე რომ ძალიან გიყვართ მიწასთან მუშაობა და მე-18 სართულზე გაქვთ ბოსტანი, გაქვთ პამიდორი, მარწყვი და ასე შემდეგ. Onlar დიახ, ეს არის ჩემი ჰობი. ასე ვაცოცხლებ ჩემ ბავშვობას, ჩემს საყვარელ მოგონებებს. ეს ყველაფერი უარყოფით ენერგიას მაცლის. ამით უბრალოდ ბედნიერი ვარ. ბატონო გალიფ, ბათუმში ჩაეყარა საფუძველი კეთილ სოფელს, რომელიც აი სულ მალე აშენდება და თქვენ აი ამ პროექტს უჭერთ მხარს. ძალიან დიდი
მადლობა გადაგიხადათ ქალბატონმა ნანა სარიშვილმა. სოციალ დიახ, ეს არაჩვეულებრივი პროექტია. მადლობა მინდა უთხრა ქალბატონ ნანას ამ სოციალური პროექტის წამოწყებისთვის. ასეთი ქალბატონები სამაგალითოები არიან და ჩვენ ისინი ხელის გულზე უნდა ვატაროთ. გვირგვინი უნდა დავადგათ. სწორედ ასეთი ადამიანების დახმარებით ვითარდება საზოგადოებაში სოციალური პასუხისმგებლობა. მიხარია, რომ ახლა მეც ამ დიდი და კეთილი ოჯახის წევრი ვარ. თქვენ როგორი ურთიერთობა გაქვთ თურქეთის მთავრობასთან? თურქეთის მთავრობასთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს. პრეზიდენტ რეჯეფ თაიფ ერდოღანი ჩემი კარგი მეგობარია. გარკვეული პრობლემები 2016 წელს შემექმნა, მაშინ როცა თურქეთში სამხედრო გადატრიალების მცდელობა იყო. მე ამ პროცესის ორგანიზატორების მსხვერპლი და შეიძლება ითქვას, რომ ამ პროცესის დაზარალებული ადამიანი ვარ. გეტყვით იმასაც, რომ ჩემს წინააღმდეგ რამოდენიმე სასამართლო მიმდინარეობდა. ნაწილი ახლაც პროცესშია. ნაწილზე თავიდან განხილვის ნებართვა მოვიპოვე. თუმცა მე არაფრის არ მეშინია. ჩემი სიმართლე ჩემი ყველაზე დიდი ფარია. გაჟღერდა ინფორმაცია, რომ თითქოს მე თურქეთში დაბრუნებაც არ შემიძლია. ამ ინფორმაციას არ ვადასტურებ. მე უბრალოდ ძალიან მიყვარს თქვენი ქვეყანა. ვთვლი, რომ კიდევ ბევრი მაქვს გასაკეთებელი და სწორედ ამიტომ ვარ ახლა აქ. თორემ შემიძლია მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში წასვლა და ბუნებრივია მათ შორის თურქეთშიც. ბოლოს რო პრობლემა იყო ქალბატონთან დაკავშირებით, ბავშვთან დაკავშირებით, როგორ დამთავრდა ეს საქმე? მადლობა ამ კითხვისთვის. რა თქმა უნდა გიპასუხებთ. როგორც გითხარით, მე და ჩემს მეუღლეს სუროგაციის გზით გვინდოდა შვილების გაჩენა. ეს ქალბატონი ჩვენი ერთ-ერთი დონორი იყო. პანდემიის დროს მან ქვეყნის დატოვება და უკან თავის სამშობლოში წასვლა ვერ მოახერხა, რის გამოც გარკვეული დროით მოუწია აქ დარჩენა. სწორედ ამ პერიოდში მას გაუჩნდა სხვა ინტერესები, სხვა ანგარიშები. ეს ყველაფერი შემდეგ მედიამაც გააშუქა, თუმცა ინფორმაციის არასწორი ფორმულირებით. სწორედ ამიტომ გაჩნდა გარკვეული კითხვები, ნიშნები და ნეგატივი. თუმცა როგორც მოგახსენეთ, ჩემი ყველაზე დიდი ფარი ჩემი სიმართლეა. რომანტიკოსი ხართ, როგორ აუხსენით ძოლს სიყვარული? შეიძლება რომანტიკოსი არ ვარ, გამოხატვის უნარი არ მაქვს, თუმცა გული მუდამ სიყვარულით მაქვს სავსე და ალბათ ისიც ამას მუდმივად გრძნობს. ეხლა მითხარით, ბატონი გალიფი როგორია გაბრაზებული? არ მომატყუოთ, თუ არა იცოდებ ვიკითხავ, თქვენ მეუღლეს ვკითხავ. სიმართლეს გეტყვით, მე არ მიყვარს გაბრაზება. შეიძლება ადამიანს შენიშვნა მივცე, ხმამაღლაც ვესაუბრო. მაგრამ ამ დროს მე მხოლოდ იმაზე ვფიქრობ, რომ ამ ყველაფერს გქონდეს სწავლების ეფექტი. სხვა მხრივ, რატომ უნდა გავბრაზდე? რატომ შევუქმნა ჩემს ჯანმრთელობას საფრთხე? ჩემი მეგობრები დამერწმუნებიან. ხშირად ვამბობ, ხალხთა შორის ურთიერთობაში ყველაზე მნიშვნელოვანი ტოლერანტობაა. რაზე ოცნებობთ? ახლა თითქოს ოცნებების მიღმა ვარ. ერთი კონკრეტული არაფერი. თუმცა სურვილი მაქვს უდიდესი და ამაზე ხშირად ვფიქრობ. დემოკრატიული ქვეყნის შენების, მისი წინსვლის, პოლიტიკოსებისა და ინვესტიციების გაერთიანების ქვეყნისა და ხალხის სასარგებლოდ. მინდა რომ პოლიტიკურმა პარტიებმა გაამართლოს იმ ადამიანების იმედები, ვინც მათ არჩევნებზე ხმა მისცა. ამ ყველაფერს შეიძლება ვუწოდოთ ჩემი დღევანდელი ოცნება. ერთხელ ერთ თანამდებობის ძალიან მაღალი რანგის ადამიანთან წერდი ინტერვიუს და აი ესე მოიტანეს ხილი. ვიცოდი, რომ ეს იყო მხოლოდ სილამაზისთვის. მოდით შემისრულეთ სურვილი, რომ აი ეს ვაშლი ჩავკბიჩოთ ორივე. დავარღვიოთ ის სტერეოტიპი, რომ ეს ვაშლი დევს სილამაზისთვის. რა თქმა უნდა, სიამოვნებით. მოდით ჩავკბიჩოთ ვაშლი და გამიძახით და მაჩვენეთ თქვენი ოჯახი, თქვენი მეუღლე და თქვენი შვილები. მოდი მიუჭახუნოთ. Udabik.